მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის JT ჩენელი და დღეს თავაზობთ აი ამ დრონის ვიდეო განხილვას. ეს ვიდეო გაიყოფა ორ ნაწილად. პირველ ვიდეოში ვნახავთ unboxings, ხოლო მეორე ვიდეოში ვნახავთ სრულ გატესტვას ბუნების პირობებში. ეს გამოიწერა რა თქმა უნდა gearbest.com-დან დაახლოებით დამიჯდა $30. თვითონ მოდელი არის JJRC H31, საკმაოდ პოპულარული დრონი, გამძლე დრონი. აი ესე გამოიყურება შეფუთვით. ну განსაკუთრებული არაფერი არ აქვს, სტანდარტული დრონია, უბრალოდ ზომა არის ცოტათი დიდი. აქ არის მთავარი მონაცემები, შეგიძლია გადავავლოთ თვალი. მოყვება ასევე სათვალი, არის სხვადასხვა ფერების ვარიანტი, აქ არის თეთრი ვარიანტი, მაგრამ შეგიძლიათ შეეძინოთ მწვანე ფერის. ამ კონკრეტულ დრონს კამერა არ მოყვება, მაგრამ დამატებით შეგიძლიათ იყიდოთ კამერა და დაამაგროთ. მე პირადად კამერით მსგავსი დრონის შეძენას არ გირჩევთ, ამიტომ ჯობია იყიდოთ ხარისხიანი დრონი, გასართობი დრონი. როგორც ხედავთ, აქ არის სრული მანუალი, თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ. აქ არის ინგლისურად და ჩინურად. აქ შეგვიძლია დამატებით შევიძინოთ ყველა დეტალი, აქ არის მითითებული ყველაფერი. აი აქ ჩანს კარგად. მოდით ნახოთ რა მოყვება კომპლექტაციაში. რა თქმა უნდა, დრონი, remote controller-ი, აი ესე გამოიყურება remote controller-ი, ამას შემდგომში ნახავთ. მეტი არაფერი არ არის, ანუ ეს შეგვიძლია დროებით გადავდოთ. პირველ რიგში აქსესუარები მოყვება, რატომღაც ჩემთვის გასაკვირად სათვალი, აი ესეც სათვალი მოყვება, საკმაოდ ნორმალური ხარისხის არის შავი ფერის სათვალი, რა თქმა უნდა ეს პლუსია. ეს ერთი, მეორე მოყვება, ესე იგი ორი ცალი ფეხი, რომელიც მაგრდება დრონზე. მეცდები შემდეგ გაჩვენოთ თუ სად მაგრდება ეს დრონი, ეს ფეხები და ფრთების პროპელერების დამცავები. აი ეს გამოიყურება, როგორც ხედავთ ქვევიდან მაგრდება, 4 ცალია სტანდარტულად, ესე შეგვიძლია გადავდოთ. გარდა ამისა მოყვება აი ეს პარკი, აქ არის სულ ჯამში, ანუ ჯამში გამოდის სულ 8 პროპელერი, რომელიც მოყვება დრონს, ანუ 4 ცალი უკვე დამაგრებული აქვს და 4 ცალი უკვე სათადარიგო მოყვება. დამტენი USB პორტი, ესე ხშად ვიტყვი, ანუ ამას აერთებთ ნებისმიერ კვების წყაროზე, ხოლო აქ შეაერთებთ ელემენტს. ეს არის სახრახნისი და ჭანჭიკები, აი ესეთი საკმაოდ ბევრი, იმისათვის რომ დაამაგროთ ფრთების დამცავები. ესენი დროებით გადავდოთ. რა შეიძლება remote controller-ის, თუ ჩემი წინა ვიდეო ნახეთ დრონებზე, თორცები H28, თითქმის ერთი და იგივე პულტია, უბრალოდ მე მგონი ამას აქვს დამატებით ეკრანი. აქ არის ღილაკები სტანდარტულად ზუსტად იგივე, იმართება ზუსტად იგივენაირად, ჭირდება 4 AA ტიპის ელემენტი. ну ფაქტიურად არაფრით განსხვავდება. ну ეხლა როგორც ხედავთ, ელემენტი არ მაქვს, შესაბამისად ვერ ვთავ. საკმაოდ მსუბუქი არ არის, მძიმე, სრულიად დამზადების მასალა არის, პლასმასი. და გადავიდეთ თვითონ დრონზე. დრონი აი ესე შეფუთულია, ანუ ორმაგ პლასმაში არის შეფუთული. ეს არის მეგობრებო ერთ-ერთი ყველაზე გამძლე დრონი, რომელიც მე მქონია ყოველ შემთხვევაში ხელთ და შესაბამისად მე გირჩევთ დამწყებებს შეიძინოთ აი ეს კონკრეტული დრონი. როგორც ხედავთ, არის კოლექტორულ ძრავებზე, აი ეს არის ხედავთ, იმედი მაქვს კონსტრუქციიდან გამდინარე და მიხვდებით. ну ვიზუალურად ხედავთ, როგორც გამოიყურება. ქვევით აქვს, აქ არის ელემენტის ადგილი. ელემენტს რაც შეეხება, შეგვიძლია ამოვიღოთ და ნახოთ მისი მოცულობა. ეს არის მეგობრებო 400 მილიამპერი ელემენტი, 3.7 ვოლტი, 30C. აი ესე გამოიყურება სტანდარტული შესაერთებელით, რომელიც მოყვება JJRC-ის ყველა სხვა ელემენტებს, ну დრონებს. ну მეტი განსაკუთრებული, როგორც ხედავთ, აქ ცოტათი განსხვავებული კონსტრუქცია ძრავების. ძრავი არის აი ამ ადგილას, აი აქ როგორც ხედავთ, ჩანს იმედი მაქვს და კოლექტორული მეთოდით ამოძრავებს, ანუ ატრიალებს ფრთას, ხმაც ისმის. აი ეს ხმა იმას ნიშნავს, რომ ეს კოლექტორი მუშაობს. შემდეგი აქ არის ჩართვა გათიშვის ღილაკი, თვითონ დრონის ჩართვა გათიშვის ღილაკი. აქ მაგრდება ფეხები, ვეცდები გაჩვენოთ. აი ეს ფეხები აი ესე მაგრდება.
შეგვიძლია დაამაგროთ და რომელზეც ვაფიქსირებთ სახრახნისებით აქ სპეციალური ადგილი აქვს სტანდარტულად, ხოლო რაც კომპლექტში არ მოყვება არის ამ კონკრეტულ ვერსიას არის კამერა და კამერა უნდა შეერთეს აი ამ პორტში. აქ იმედი მაქვს კარგად ჩანს. რაც შეეხება პლუსებს, პლუსები ის არის რომ ძალიან გამძლე დრონია. ვეცდები ვიდეო დავდო ერთ-ერთი რუსი ბლოგერის, რომელსაც გატესტილი აქვს სრულად ეს დრონი. ეს თითქოს და არეკლამებდნენ როგორც წყალგაუმტარ დრონს, ნუ ფაქტიურად ასეა, მაგრამ მე არ გირჩევთ, იმიტომ რომ დეტალები რაც არის დამზადებული შიგნით, არ არის წყალგამძლე, შესაბამისად შეიძლება დაიჟანგოს, ანუ ამას მიაქციეთ აუცილებლად ყურადღება. ვიზუალურად ხედავთ როგორც გამოიყურება, ყველა დამწყებს მეგობრებო, თუ დრონის შეძენა გსურთ, საერთოდ დრონით დაინტერესებული ხართ, აუცილებლად შეიძინეთ ეს დრონი. კამერებს ნუ მიაქცევთ ყურადღებას, რადგან დიდ ხარისხს ის ნამდვილად ვერ მოქცევს, პლუს ამას ხარისხზე და სტაბილიზაციაზე ლაპარაკი 17, ასე რომ გირჩევთ შეიძინოთ აი ესეთი დრონი, მაგრამ თუ გსურთ პროფესიონალური ვიდეოს გადაღება, გადახედეთ DJI-ს პროდუქტებს. მოკლედ მეგობრებო, დღეს ამით მოურჩებით, თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, აუცილებლად დაალაიქეთ, თუ ბევრი ლაიქი იქნება, უახლოეს რამოდენიმე დღეში დავდებ ამის განხილვას ბუნების პირობებში. ასე რომ დაწერეთ თქვენი კითხვები კომენტარებში, გამოიწერეთ ჩვენი სოციალური ქსელები, როგორც არის Facebook ჯგუფები, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, დიდი მადლობა რომ გიყურებთ, კარგად ვწანდებოდეთ.